ეძღვრება ქუთაისო, სიყვარულის ქალაქო. ეფეთ მეფე დავით მეფის ძველ დედაქალაქო. მშვიდობა თქვენ და მობრძანებას. ვმადლობთ უფალო, რამე თუ დღეს პოეზიის სავანეში საზოგადოება ქუთაისელში აჟღერდა კომპოზიტორ ვასიკო კოკელაძის მელოდიები. მუსიკა მოიცავს სრულიად მთელ ქვეყნებს. მუსიკა დაფრინავს, ფერებით გვაოცებს. მუსიკის სამყარო ბგერებით, ნოტებით, სიყვარულს, სიხარულს, წუხილსაც გადმოგვცემს. მუსიკა ქარში, ფოთოლთა შრიალში, წვიმაში, გრიგალში მშვიდობას ადიდებს. მზის მელოდიები თუ გინდათ წყდიათში, გადაღლილ დედამიწას მუსიკა ამშვიდებს. ვასიკო, დაბადებამდეც მუსიკაში ცნობდი სამყაროს. დაიბადე და დაგყოლია დედის გენია მუსიკალობით, ჰარმონიით ქმნიდი შედევრებს. ბოლო აკორდიც შენი სულის რექვიემია. დიდებული რომ იყავი, ღმერთმა იცის, სხვამ თუ არა. შენი სულის აკორდები ცხელ ქვიშაში ჩაიღვარა, ამოდუღდი მუსიკაში, ნოტებში ხარ ვით ფარვანა, საქართველოს სიყვარულში შენი გული ცოცხლობს მარად. ვასიკო ძირძველი ქუთაისელი იყო. ქუთაისის მზე ათბობდა, ქუთაისით სუნთქავდა. მისი სული სიმფონიით ცადავიდა უფალთან. მწვანე ქალაქს უმღეროდა, ბაღის კიდე უყვარდა, როიალზე პომპეზურად არტისტულად უკრავდა. აღმაფრენის მომენტებით ოცნებების კასკადით უქართულეს ქუთაისში სონეტებით ნახავდით. ბობოქარმა დაიტია ღელვა და აგონია. არეულა კლავიშებზე დახტირის მაგნოლია. ეშმა ცეკვდა და სისხლში მოითხრიბა, სამსხვერპლო ეძებდა სიკეთით აღვსილს. მაცდურად მოიპარა, სახე მოიბანა. ხო არ გიმღერებთო ბატონო ვასილ? მუსიკა იფრქვეოდა მუზა ანგელოზთა, სიმღერა ისმოდა ალალი კაცის, ეშმაკი ახარხარდა, სამსხვერპლო დაიგულა, ფერხულში ჩააბა სიცოცხლის ფასით. ორკესტრი უკრავს, სიცოცხლის ჰირს ფასი დაედო, გამოძერწილი ქალღმერთი დგას მღერის არიას, ეშმაკი შორით უთვალთვალებს, როგორც ვასიკოს, სიკვდილის შემდეგ რომ დაუდგან ოქროს გალია. ვრცელ ტრამალებზე გარბიხარ მგელო, სხვებს შეჭამ, მერე სხვებსაც დაგლიჯავ, მაგ შენი მგლური კანონებითაც რომ დაქვრივდები, მარტო დაძრწი ხარ. ბოლომდე რჩები ცოლის ერთგული შენ, სიყვარულში ცოდვის მადლი ხარ. შენ სიყვარულში ხარ უსასრულო გლების ყმუილი, ჩემში დარდი ხარ. და როცა ოდეს მაგნოლიების ხე ყვავილობდა წოლოკიძის სახლს, ლიახელ რიდით მთელ როიალთან იჯექი მშვიდად, უკრავდი ტანგოს ველური რიტმით, კლავიშებს თითქოს ტალღა და ტალღა, მიაცურებდი ზღვაში ეული, არავის გავდი, არავინ გავდა, მუსიკის მუზის უფლის რჩეული, აწყობდი აკორდს გულანთებული, ბობოქარ სულში ჰანგებად მთვრალი, მელოდი ქარში გზა ბნეული, აღარ ცოცხალი და აღარც მკვდარი. გზას მიუყვები გაფერადებულს თავს, დემონები გესხმიან რისხვით, მელოდიებით განებივრებულს დედამიწაზე ცხოვრება გიჭირს,. მაგნოლიები აყვავებულა, თეთრ როიალთან ნარნარებს რითმი, დღეს ასწავლის ამორდენდი ხარ, წუხერებასთან ველური რიტმი. და სამადლობელი. აი სამადლობელის ნუსხა არ დამელევა. მინდა მადლობა გადავუხადო საზოგადოება ქუთაისელს, მის პრეზიდიუმს და დიდ ქუთაისელს, ჩვენს მგოსანს, პოეზიის გულს, ბატონ თემურ ლანჩავას. ამ კედლებში დაიწერა ვასიკოს მელოდიები, შეიქმნა და თუ არა თქვენ გაუღეთ გულის კარები, თქვენ დაუშვეთ ფორტეპიანო, აქ ტარდებოდა საღამოები, ვასიკო მოდიოდა გაბწყინებული, გახარებული, ბედნიერი, ჩვენ 25 წელი განვლეთ ერთად და ყველაფერი ვიცი მის შესახებ და თქვენ რომ მას ესე თანადგომით, სიყვარულით, არ ვიცი, ზოგჯერ მარიგებსო რაღაც იყო თქვენ შორის მეგობრული ურთიერთობები ისეთი, რომ ეს ოჯახურად გადაიზრდებოდა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. და ალბათ დღეს უპრიანია, რომ დღეს აქ უნდა შემდგარიყო ვასიკოს მელოდიები და ყველა პოეტებზია მას შექმნილი სიმღერები, თითქმის ყველა პოეტი ამღერა და ყველაზე მეტად მახსოვს მე მაინც ერთი რაღაც, რომ თქვენ ისეთი შეხუმრებები გქონდა და ასეთი რაღაც მე თვითონ ესე გამარჯობა ზაქარია, გაგიმარჯოს გალაქტიონ, გულიანი შეხუმრება მახსოვს მე და ახსოვს რიოს. ასეთი რაღაცა ქონდა თქვენ და მართლაც ყველაზე მეტი სიმღერები გალაქტიონის და თქვენი არის ამღერებული. ჩვენო საყვარელო, ჩვენო დიდო მგოსანო, გვიყვარხართ და ეს არის ხალხის, რა ვიცი, მეც მადლობა მინდა გადავუხადო კულტურის მერის სამსახურს, ბატონ ვაჟა ჯუღელს, იმ მეგობრობისთვის, თანადროისთვის, დიდი სიყვარულისთვის. ალბათ მეც ვარ იმის მოწმე, რომ თქვენ ძალიან თანადგომით, დახმარებით, ყოველნაირად ედექით ვასიკოს გვერდით. ყველანი ისეთი ადამიანები არიან, რომლებიც მას უყვარდა და თქვენც გიყვარდა. ძალიან თბილი საღამო შეიქმნა, ძალიან დიდი სიყვარული არის აქ სუფევს და დიდი მადლობა მინდა ყოველ თითოეულ თქვენთაგანს გითხრათ. მადლობა მინდა აუცილებლად გადავუხადო ჩემს კათოლიკურ მრევლს, რომელიც დღეს აქ წარმოჩენილი იყვნენ, ანა მარია კრიველაბი, მამა გაბრიელე ბრაგანტინი, ახალშენიდან ბავშვები, მოწვეული პედაგოგებს, დიდი მადლობა მამა დანიელე, მთელი იტალია, ჩემი საყვარელი ადამიანები და მინდა ყველანი ყველა თერჯოლა, იამე, რომელიც ექსპრომტად შევასრულეთ უცებ ის და ის რა თქმა უნდა უფრო კარგად ძალიან მიყვარხართ იამე და მინდა რომ აპლოდისმენტები ამ ადამიანებს. ნამდვილად გვიამო. ყველა შემსრულებელს, ყველა მეგობარს, არიან აქ ჩემი სამეგობრო, ჩემი ლამაზი ადამიანები და მინდა სევდი და გულის, რა ვიცი, აი მთელი ამოვარჯინებით ვთქვა თემურ ძიძიფური, რომელიც ჩვენი წიგნის პრეზენტაცია აქ ჩატარდა, პოეზიის ვარდები და სულის სიმფონია და თქვენ მაშინაც მთელი ხელგაშლით და სიყვარულით მიგიღეთ და უდიდესი მადლობა, ძალიან ლამაზი იყო მაია, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობდა ამ ყველაფერს, ზურგას ვიყავ და გორას საღამო და ძალიან დიდი მადლობა. მინდა მადლობა უთხრა ყველა შემსრულებელს, კახა რამიშვილს, ვირტუოზს, ჩვენს მაესტროს. ჩემს სამეგობრო, ჩემს ადამიან ყველას, ყველანი მიყვარხართ, არ მინდა რიმე გამომრჩეს, ჩემი გოგონები აქ არიან თემურ ძიძიგურის საპოლონი სალონი, ლიტერატურული სალონიდან ბრძანდებიან აქ და მინდა ყველანი მოგეფეროთ და ყველაზე ტკბილი გემრიელი სიტყვა მაქვს ეხლა მე. უდიდესი დამსახურება. უდიდესი დამსახურება ვასიკოს სამეგობროს, აი მეგობრობის ეტალონი. ჩემი სული და გული და ქალაქის.. მართლაც აი მთვამშვენიერი ქალბატონი. ვეუბნები იმერეთის დედოფალი ხარ, ხო და ისეთი ისა. და ნატია საზოგადო მოღვაწე, ჟურნალისტი, მწერალი, ავტორ-შემსრულებელი, ყველაფერი ამგონი და ამას მე შევარდი მითიური ფასკუნჯი ხარ თქვენ. ფასკუნჯი არის დავფინავ. აი მადლობა ნათო, უკვე მესამე და რა ვიცი, ნათომ როცა ვაქცინის ეს ამბავი დაემართა, იმ დღიდან მოყოლებული, აი იწვა თუ რო იყვენ ჩემს ოჯახში, არ წასულა ის გასვენება იყო თუ დაკრძალვა იყო თუ რა, ყველაფერი ნათომ გააკეთა და ბოლომდე აი გრძელდება ეს ურთიერთობა უკვე რამდენიმე წელი და მინდა რომ მადლობა გავაკეთო. ოჯახი არის აქ წარმოდგენილი, არის მთელი ოჯახი, ქალიშვილი, მეუღლე დათა ჭითანავა, რომელიც არის ჩვენი სასაყვარესი სიძე. ანუ ყველა და ბავშვები და ყველანი, რა ვიცი, ვინმე არ გამომრჩეს, მიყვარხართ ყველანი არიან ირმა, დარეჯანი, ჩემი სამეგობრო და მინდა რომ მთელი სიყვარული და ერთსაც დაგიტოვებ. ქუთაისი სიყვარულის ქალაქია, არ გიყვარდეს, აბა როგორ იქნება წითელ ხიდთან, მაგნოლია აბრიალდა, დილით სულ თქვა პოეზიით იწყება..